ურბანიზაციის დაჩქარებული ტემპის ფონზე. ცხოვრება ქალაქში, მაგრამ ბუნებასთან ახლოს კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ხდება. სწორედ ამ პრინციპს მოარგო იდეა დეველოპმენტმა თავისი ახალი მულტიფუნქციური კომპლექსი იდეა პანორამა, რომელიც ვაკე საბურთალოს ტერიტორიაზე, კერძოდ გიორგი დანელიას ქუჩაზე მდებარეობს. ჩვენ ახლა სამშენებლო მოედანზე ვიმყოფებით, სადაც ახალი პროექტის შესახებ უფრო ვრცლად იდეა დეველოპმენტის სამშენებლო დეპარტამენტის ხელმძღვანელი ოთო ბიბილეიშვილი გვიამბობს. გამარჯობა ოთო. მოგესალმებით. მოხარული ვარ სამშენებლო მოედნიდან გაგაცნოთ ჩვენი ახალი მულტიფუნქციური კომპლექსი. მოგვიყვებით უფრო მეტი იდეა პანორამაზე. პირველ რიგში გეტყვით, რომ იდეა პანორამა მოიცავს სამ ძირითად ნაწილს, რომელიც არის იდეა პანორამა 1, სადაც ახლა ვიმყოფებით, იდეა პანორამა 2 და ა კლასის ბიზნეს ცენტრი. აქ განთავსდება როგორც პრემიუმ აპარტამენტები, ასევე საოფისე და კომერციული სივრცეები. პროექტის ტერიტორიაზე განთავსდება პადელის მოედანი, მოეწყობა მოსასვენებელი სივრცე და საბავშვო ზონა. ეს ყველაფერი კი მაცხოვრებელს შესაძლებლობას მისცემს ამ გარემოში დაისვენოს, გაისეირნოს შვილთან ერთად და სპორტითაც დაკავდეს. ნამდვილად ასეა. ახლა კი შეგვიძლია შევიდეთ დეტალურად დავამთვერიალოთ მშენებლობა. აქ მოეწყობა ლობი, სადაც მაცხოვრებლებისთვის შეიქმნება მშვიდი და სუფთა მოსაცდელი სივრცე. ასევე ხელმისაწვდომი იქნება 24 საათიანი კონსიერჟის სერვისი. პროექტი განაწილებულია ა და ბ ბლოკებად. თითოეული ბლოკისთვის იმუშავებს ორი ლიფტი. იდეა პანორამაში მოსახლეობას დახვდება ოტისის ბრენდის ლიფტები. მოგეხსენებათ, ოტისი წამყვანი ამერიკული ბრენდია და მოწინავეა როგორც უსაფრთხოების, ასევე ხარისხის მიმართულებით. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ოტისი გამორჩეული და სანდო ბრენდია. ახლა შეგვიძლია გადავინაცვლოთ და ბინებიც დავათვალიეროთ. კი ბატონო, მობრძანდით. ახლა ვართ მესამე სართულის ერთ-ერთ ბინაში. დავიწყოთ მშენებლობის ტიპით. ჩვენი შენობა არის მონოლითური რკინაბეტონის კარკასის. ასევე აღსანიშნავია, რომ გამოყენებულია ეგრეთ წოდებული ფარული რიგელები, რაც მეტად მოქნილი არის რემონტის დროს. მინდა ავღნიშნო შენობის ენერგოეფექტურობა. შენობის პერიმეტრზე გამოყენებული არის ენერგოეფექტური ბლოკი, ასევე ბინებს შორის გამყოფიც. ასევე აღსანიშნავია ალუმინის კარ-ფანჯარაც, რომელიც აღჭურვილი არის ენერგოეფექტური მინაპაკეტით. რადგან ტერასაზე ვართ, აქვე მინდა ავღნიშნო მინის მოაჯირი, რომელიც დამზადებული იქნება ლამინირებული ნაწართობი მინისგან და ძალიან უსაფრთხოა. ხედი ჩვენი პროექტის ერთ-ერთი მთავარი უპირატესობაა. პანორამული ხედი უკლებლივ ყველა ბინიდან იშლება. ქალაქში ცხოვრება და ასეთი ხედით ტბობა ნამდვილად ძალიან სასიამოვნო იქნება. ოთო, გითხარი ახლა რა ეტაპზეა მშენებლობა და რა სამომავლო გეგმები აქვს კომპანიას? პირველ რიგში გეტყვით, რომ ჩვენი მშენებლობა არის 14 სართულიანი. ამ ეტაპისთვის სრულად დასრულებულია მე-11 სართულის ფილის მოწყობა და მიმდინარეობს მე-12 სართულის ფილის სამუშაოები. პარალელურად მიმდინარეობს გარე და შიდა ბლოკის მოწყობის სამუშაოები, ასევე სახანძრო უსაფრთხოების სისტემების მონტაჟი. ივნისის თვეში სრულად დასრულდება კარკასის მშენებლობა, ხოლო მიმდინარე წლის ნოემბერში სრულად დასრულდება მშენებლობა. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, იდეა პანორამა 2-ის მიწის სამუშაოები უკვე დაწყებულია და სიახლეებს სულ მალე გიამბობთ. ოთო, ძალიან დიდი მადლობა ასეთი საინტერესო ექსკურსიისთვის. თქვენც მადლობა.